ჩემი ბავშვობის ოცნება იყო, ყოველთვის მინდოდა რომ ძალიან ბევრი შვილი მყავდა. ბავშვებზე ვაფრენ, გიждდებოდი და იმდენად მიყვარდა ეს ბავშვები, რომ ქუჩაში რო დავინახავდი პატარა ბავშვს, მივრბოდი და ვეხუტებ უცხო ადამიანის შვილებს რა, ცოტა უკულტურობა არის ახლანდელი გადასახედიდან, სხვის ბავშვს რო ეცემ ლოღებს რო უჭიჭი და დო რო უკეთებ და ძალიან მიყვარს მოკლედ ბავშვები და სულ წარმომედგინა რომ ძალიან ბევრი შვილი მეყოლებოდა და ამ გადასახედიდან ახლა 30-ის ხო ხდები და აი ბევრს რაღაცა ვერ ვასწრებ, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ 15 წლის შემდეგ უკვე დედის ამპლუაში ვიქნები აუცილებლად და ყველაზე ძვირფასი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მგონია ცხოვრებაში, ჩემთვის არის ის, რომ ვიყო დედა და ვიყო კარგი დედა. ამაზე დიდი ოცნება არ მაქვს. ძალიან კარგი მოსასმენი იყო. ბოლო სიტყვები განსაკუთრებით, რაც თქვი. ვათამაშე PlayStation 5-ს. თუ ჩემი გვერდი ავა მარტის ბოლომდე 100,000 გამომწერზე, ჩემ ერთ-ერთ გამომწერს რენდომ გათამაშებით გადავცემ PlayStation 5-ს. ამიტომ დაალაიქე ეს ვიდეო და გამოიწერე ჩემი არხი.